მოგესალმებით ჩემო რთულ მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ Hello Neighbors მეგობრებო. მოკლედ დავაბრუნე Hello Neighbor-ი, ვაგრძელებთ უფრო სწორად გადაღებებს Hello Neighbor-ის. მოკლედ ამჯერად მეგობრებო, ვართ როგორც გითხარით Hello Neighbor-ში. მოკლედ შეგახსენებთ, რავი, ეგრევე რომ იმედი მაქვს მოგეწონებათ ვიდეო, კი და შეგახსენებთ პირდაპირ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა არ დაგავწყდეთ, ზარის ღლაკიც გააქტიურეთ და რავი მეგობრებო, იმედი მაქვს მოგწონთ ეს რუბრიკა, ასევე ჩვენთან ერთად იქნება ერთ-ერთი იუთუბერი იკუშა და დავიწყოთ, მოდი. ვახ, ცუდად ვარ ჩემი. ვახ, ეს რამხელა სახლია. ვახ, კიდე ერთი მეზობელი რა. ეს რამხელა სახლია. კაროჩე მეგობრებო, წეგან ერთი მეზობელი სახლი შემხვდა, კაროჩე იქიდან მოვდიოდი და კაროჩე იმის სახლს მევსგავსე ძალიან და ესე მგონია იმის დიზაინს პარავს რა. ეს სახლი ვიყიდე კიდე 20,000 დოლარად. რატონი შეჭამეს მე რამდენი უნდა მოკლაო. ვახ, ეს ბიჭო ძალიან ისეთი მეზობელი ჩანს, უცნაური ჯერჯერობით, მაგრამ რავი ნახოთ რა, იმედი მაქვს ყველაფერი რიგზე იქნება მაინც რა. აუ, ამას უეჭველი დავმარხავ. ვახ, ჩემი. ხო არ გადაო. კაი, მოკლედ ძალიან ისეთი თემაა და დავაყარი მიწას. ვახ, ჩემი. ტიპი გიჟია მგონი მართლა ჩემი. რა უბედურებაა ეს? რანაირი მეზობლები არიან თო რა, კი და რანაირი მეზობელია თო, წინაზეც იმენა ის გიჟი მეზობელი მეგობრებო, შადოუ თუ გახსოვთ, ვიღაცა რო იყო გიჟი. იმას რო გამოექეცი ძლივს და მე ჩემი ძმა გობეჯან რომ მოიტაცა ვითო. კაროჩე რავი იმენა 1000 ამბავი გადახვდა, მე გოჩა ჩამოვიდა ჩემი ვიღაც მეზობელი და კაროჩე შევედით. ხო და ამ სახლზე ვიძახდი, აგე კიდე ერთხელ ვიტყო 40,000 დოლარად ვიყიდეთ, გასაღები ავიღოთ, გავავხეთ კარი და შევედით. ხო აი ასე გამოიყურება აქ როგორც ჩანს, აჰა. აქ მითხრეს რომ აბაზანა საძინებელი უნდა ყოფილიყო, მაგრამ როგორც ჩანს აბაზანა არის რატომღაც. არ ვიცი რატომ, მაგრამ შუშა რატო არის ჩამტროული, არ ვიცი მეგობრებო. არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ რავი, ვახ, ეხლა კიდე ვინ მოვიდა, უკვე რაც რა ვახ, გამარჯობა. შენ ვინ ხარ? მე ახალი მეზობელი ვარ, რავი, თქვენ ვინ ბრძანდებით? ანუ ახლახან ჩამოვედი აქ. რა გინდა აქ? რავი, აქეთ გადმოვედი უბრალოდ საცხოვრებლად რა, უბრალოდ ეს სახლი შევიძინე 40,000 დოლარად. ხო ბატონო. კი. ვა. წამოდი. ვა, კაი, დავათვალილო თქვენი სახლი. წამოდით. კარგი, მადლობა რომ პატიჟებთ და წავიდეთ აბა. წამოდი გაგიცნო. არა, პრობლემა კაცო, წავიდეთ აბა. მოიცანე, რა ხდება? გისმენთ აბა რა ხდება? ჩემზე წინ წახვალ და დაგერხე, არაფერი. კაი. ვახ. ოკეი, ძალიან უცნაური მეზობელი ჩანს სხვათა შორის და არ ვიცი რატომ წამოეთრია. უკრაცრავად, რანაირად მელაპარაკებთ, კორექტურად ისაუბრეთ თუ შეიძლება. მასპინძელი ხართ ბოლოს და ბოლოს და მე კიდე სტუმარი თქვენი სტუმარი ვარ. გაჩუნდი რა. აუ, იმენა ესეც ისივე იგივენაირია ხო, უიძახდი ჩემი. ვახ, ჩემი მეტა ესეც იგივენაირად უარესი არ იყოს იმაზე. ვახ, ელივეთო რა უთოდერ. აქ არ აიხედოთ ორი დაგერხება. კაი. კაი, პრობლემა არ არის. ჯანდაბას. რა ვქნა აბა სხვა. კაი, წავიდეთ აბა, რავი, შემდეგი რავი ადგილი ვნახეთ, რაც უნდა ვნახოთ. აქ შეცვლა შენთვის აკრძალულია. კარგით, კარგი ეს მეორე სართულია. ვახ. წამოვდი. კაი, წავიდეთ. ისე უცნაური კი არის ეს ყველაფერი. ვა, ასეთი მდიდარი ხართ, რო აქ ოქროს ბლოკს იყენებთ, აი ამ კედელში. არა. ვა, აქ რაღაც გეგონება ისეთი ადგილიაო, რომ განსმალავ, მაგრამ რავი. არაფერი. როგორ თუ არაფერი, ანუ არაფერს არ იქნახავთ, დავიჯერო. შენ მოლანდებები ხო არ გაქვს? კარგით, არა მაქვს მოლანდებები, მაგრამ რავი აბა. კარგი. შემდეგი აქ არ შეიძლება. კარგით. გავალ მაშინ. აქედან და ეგ არა რა. ეიქნებოდა ეგ მოკლედ არ ვიცი. აუ გადი აქედან რა. აა რა იყო? მეზობელი ხარ თუ ვინ ხარ ესეთი რა, რანაირად იქ მე იქცევით. არ შეჭამა ტვინი. უკრაცავოდ ერთი წუთით რა იყოთ, რა მოგივიდათ ერთ წამი წავალ უბრალოდ ერთ წამით. აქ ანუ რატომ აგდეთ ესე უაზროდ ვერ გავიგე, გადი. კარგი ხო? კარგით, მოიცაო. ვახ, ჩემი რა იყოთ ბატონო, ამაზე უნდა მეკითხა იმენ ასეთი, მაგრამ არ კიდე ერთხელ უბრალოდ ასეთი დიდარი ხართ მეთქი მართლაც რომ ასეთი ისა გაქვთ ხო ბლოკი. კი და ოქროს ბლოკი ჩასული. საერთოდ არ მოუყარე მოკულებს. უკრასალო რა თქვით? ერთ წუთი რა თქვით? წადი. ერთ წუთი ეხლა არ თქვით მოკულებს მოუპარეო თუ რაღა თუ მომესმა. აუ ჩემი კარგი გავალ, კარგი. ეთრი. აუ ეს ვინა, ჩემი ვის გადავეყარე, კარგი მივდივარ. ვახ ბიჭო ეს რა უბედურებაა. კარგი ციცოდეთ ხელი არ დამატყოთ, დაგერხევათ. აუ ეხლა გეყოლათ მართლა და მართლა რა იყო ძმა იმენა ეს რა უბედურებაა, კარგი ხო, კარგი მივდივარ, ვაიმე ჩემი კაი იმენა რა იყო ეს ძმა. გადი, კარგი ხო, გავდივარ აჰა. ვახ ჩემი, ვა კარგი ხო გავედი და ჩემი ტერიტორიას თანხავთ გადმოსული და აღარ გაქვს მაგის უფლება, გაიგეთ? ვახ ჩემი. წავედი ეს გიჟია ჩემი კაი. შევიტანო ერთი ეს გასაყევი კიდე. ამას ხედავ? რა ასავა? აა. კი ხედავ, მაგრამ არ მაინტერესებს მოკლედ რა. შევედი ერთი. ამაზე შენს თავს წამოვაცმე. აუ, გადი რა, რას მემუქრები ერთი. ვერ არის ეს ჩემი გონი თავის მატორზე რა. ვახ, ძალიან უცნაური მეზობელია, მეგობრებო, არ ვიცი რა, იმენა. ჰაჰაჰაჰა, იცი ის კიდე ცალკე რა ვიმენა, ყველაფერს ჩვება მგონი ეს მეზობელი ერთდროულად. მოკლედ მეგობრებო, ახლა მოკლედ დაღამებას დავალდებით და დაგიბრუნდებით. მოკლედ დაგიბრუნდით უკვე როგორც ხედავთ, მეგობრებო, დაღამდა, ნუ მოსაღამობდა პრინციპში. მაგრამ რავი რა, მოკლედ ხო არის ღამე რა. აუ მეძინება რა. ოკეი, ეძინება ამ მეზობელს და მოკლედ ჯობია რომ შევიპაროთ. და მოკლედ ნახოთ აბა რა ხდება იმის სახლში, იმიტომ რომ ძალიან უცნაურად გამოიყურება და ხო აქედან გაწეღან ლოგინი გადავიტანე რომ არ იეჭვოს თქო რომ რამე ისეთი რა. ტვინი არ შეჭამა, აუ რა. ხა. აუ ხრინავს ტიპი ჩემი კაი ეს რა არის. გეგონება ძმა იმ შუა ძილის დროსო ისე ხრინავს რომ თან იფურთხებაო ჩემ ეს რა არის. ახ იმენა რა, კარგი გავედით, აბა დავკეტოთ კარები და შევედით აბა. ოკეი, გადავედით აბა მეზობელის სახლში, ჩუმად ვიქნებით მაინც, ვეცდები უფრო სწორად ვიყო, რომ არ ვერ შემავჩინოს და ოპა, გავაღეთ კარები. ფრთხილად დავკეტეთ. ეს რა ხმებია? აუ, რა ხმები გაიგო დროს კარდაში. და კიდე ეგ არის. ვახ, ჩემი იმედი მაქვს ვერ მიპოვის ეხლა აქ ჩემი კაი. მოდი აქ სად დამემალები. აუ, ჩემი კაი. ვახ, ჩუმად ბიჭო. ხوار გადავახთ. ეს რაები ხდება? მოკლავ, აუ, რეებს იძახის ტიპი ჩემი კაი. დაგამარხავ. აუ. რეებს იძახის, მაგრამ გამოვიდა ამ კარადიდან და აუ, წყალი მინდა. ოპა, დროს. ოპა, დროს კარდაში. ვახ, ჩემი ყლუპ. რა? აუ, ძმა წყალი დალია და რაო, მე ეგრე კითხვა დასვა რა. ჩემი კაი, რა ხმებია? ახ, ჩემი ჩანდა ჩუმად. იმედი მაქვს ხმას ვერ გაიგებს, იმედი მაქვს. მიდი რა. მიდი. აუ ამ კარადაში კი სიბნელი არაა. ოხ, კიდევ კაივე ვხედავ ჩემი და სიბნელია. ამ სიყრომი ხო ამაგია. ოხ, ჩემი. ოკეი. ეს იმენა რაღაც სერიოზული არის. კაი, ავიდეთ მეორე სართულზე. ჩუმად. ოხ, იმედი მაქვს გაიგებს. კიდევ კაი. აა, მოიცა. ხმარი. ეს რა ხმა? აუ, კიდე გაეღვიძა ამ მეზობელი, ჩემი კაი დროზე კარები დავკეტო. ეს რა ხმაო, კიდე იძახის ჩემი. ვახ, არა შენი დროზე გავიქეც, მეზობელი მოვიდა, ჩემი გონი. ხმა, მოდი აქ, მომდებს უკან, ვაიმე დროზე გავიქეც, გიჟო მეზობელი თავი დამანებე, უკან მომდებს ეს პატარო. დროს გავიქეც. ჯანდაბა უკან არის. ვერ დამიჭერს, შანსი არ გაქვს, გავიქცევი მაინც. არა, ჯანდაბა. გადი შენი. გადი. აი ეგარე გაითიშა. აი ეგარე. დროს შევიდით ხლა მის სახლში, რაღაცა ქნა კარები ჩავკეტოთ. აა, მოვდებს ჩემი კაი გამწარებული, მოდი აქ. ვახ, ჩემი. ეგა დავივალით. ბიჭო, ვაიმე, სად შემოვასწარი უბრალოდ ხო არ გადაო ჩემი. ვაიმე, ეს იყო რაღაც იმენა ბეწვზე გადაარჩენა მეგობრებო. ვაიმე, ჩემი კაი. რეები ხდება. ვახ, მოვიდა ჩემი აი კიბეებთან. ვახ, ჩუმად, ვაიმე. ვახ, ჩემი. სათვალები გამოიღო და გაიკითა როგორც მივხვდი. ოკეი. აჰა, არა შენი, აუ რატო გამოაღე ეს ყარა და გადი, გაითშე. აი ეგრე. ვერ გავთშე მაინც ჩემი კაი. ვა, არა, კარგი. არა, არ გამოგიო, შანსი არ არის. შედი კარადაში, ხო გამაიც გაქთში. აი ეგრე. აბა შენ რა გეგონა ბიჭო, შედი დროზე მან. არა კი, ძმაო, ძმაო კი არა და კი როგორ არა. აი ეგრე, ყველაფერი დაყარე დროზე, ყველაფერი ვაფშე. აი ეგრე, აი, ხმალი დროზე მოიტა. ხმალი მოიტა თქო, აი ეგრე. ხო და ეგრე ბიჭო, აი ეგრე, აი ეგრე. თავს მოგაზრო, მაგა კიდე აქეთ რო იმუქრება ეს ნახე რა, აი ნაგლიტო. ეხლა ნახე, ჩაკეტა ვახ, მოიცა. ვახ, ჩემი მაინც დამიჭირა რა ჯანტაბად, ვახ. სადა მიმათრევ გამანებე თავი შენ გიჟი ხო არ ხარ, აუ ჩემი კაი, ჩემი თავი სიზმარში მეგონა ეს რა არის. ვახ, ჩემი გასაღები დამივარდა ერთ წამი ამაღებინე მაინც ეგ გასაღები. ვახ, ჩემი, ვა, ნუ მირტყავ შენი ეს აიღე. ვა, დადვა, ახ, ჩემი ჯანდაბა. ვა, არა. რა? ეს ყველაფერი მართალია? მე კიდე სიზმარი მეგონა. ეს ყველაფერი სიზმარი მეგონა. არა.